თეატრის, მუსიკისა და კინოს მუზეუმში ინახება ერთი ოფიციალური საბუთი, რომელშიც ვკითხულობთ. Კინოამხანაგობა მეჟრაპრომ რუსის ამიერკავკასიის განყოფილებამ 1926 წლის 26 იანვარს მიმართა ზაქარია ფალიაშვილს, რომ მას შეედგინა მუსიკა კინოფილმ დინა ძაძუსთვის. 1926 წლის 5 თებერვალს კი ამხანაგობამ ოფიციალურად დაადასტურა ფალიაშვილის ამ კინოსურათისთვის დაწერილი მუსიკის სანოტო მასალის მიღება 35 ნომრის რაოდენობით, ამისთვის მას ჰონორარის კი გამოუწერეს. Ზაქარიას ჰქონდა ერთი თვისება, რომ ხშირად აპაჭუნებდა თვალებს. ეს არის ტიკი, ექიმურად რომ თქვათ. Да მე არ ვიცი და დიაზაქრო რატომ ეს ხუჭავ თვალებს ხშირად ჰქონდა. Არა მშვენიერ აკეისის. Სად არის ფალიაშვილის კინომუსიკა? მისი კლავირები, პარტიტურა. Დღეს ისინი დაკარგულად ეთმობა. Чем когда агараки цагверши да ყოველ წელს ძალაუნებურად და ხდებოდა იქ წასვლა ხო ზაქარია როგორც წესი ჩამოდიოდა ყოველ წელს ჩამოდიოდა და მე გავიზარდე მე მივხვდი რომ ამ ჩამოსვლის მიზეზი გარდა იმისა რომ ჩვენ ვენახეთ იყო კეჩხობში მაცხოვრებელი ბუზოვლის თორი რომელსაც ამბობდნენ პარობში მე ესეთი ამბები არ ვიცოდი და ხშირად დავყარდი მე ჩემო ძვირფასო და კარგო ნადეჟდა ეს არის მივიღე შენი წერილი და ეხლა ვგიგზავნი ტელეგრამას ეს არის მეშვიდე წერილი და მეექვსე ტელეგრამა ჩემი მდგომარეობა ჯერჯერობით გავუკვეველია ჩემო ძვირფასო შემავედრე ღმერთს რომ განვიკურნო და მოწამლე თქვენს თავს ჩემო ჩემს სიცოცხლეს ოთარიკოს ვინაცვალე შენ ზახარია